აი სულ მაინტერესებდა როგორ ბავშვებზე ამბობდნენ ხოლმე, უი ამას შევჭამ ახლაო და ახლახანს მივხვდი მეგობრებო. ჩემი სტუმრები არიან ბეკა და მარიამი, შეეგებეთ ხურვალი აპლოდისმენტები. ნახე, როგორ გაუხარდა ხალხს თქვენი დანახვა. როგორ ახართ, აბა? კარგად. კარგად, ხო? შენ ბექა? კარგად. კარგად. რა მაგარი ბავშვები ხართ თქვენ. მოდი ახლა სანამ დავიწყებ, ესა, მესა, გადის ესა. პირველი შენ კითხავ. ესე იგი, აი რა უნდა გააკეთოს ბავშვს? ესა, გადის ესა. აი. მარიამ, ოჩა. კარგიშ. მაშინ მარიამს კითხავ, წინააღმდეგი ხომ არ ახარ? მარიამ. რა უნდა გააკეთოს ბავშმა, რომ აი თქვენსავით პოპულარული გახდეს? ანუ გაიქვალეთ და ვისაც მოუწია ის გახდა პოპულარული, ხო? ასე გამოდის? ასეა? შენ რა სიტყვი? აი რა, რა კაცინებს. აი გასაგებია. ჩემი აზრით, უბრალოდ თქვენსავით საყვარლები უნდა იყვნენ და გახდებიან აუცილებლად პოპულარულები. ასე არ არის მეგობრებო, მე ესეთი. თქვენ ორნი ხა მაგონეთ მე ბაბის. ბაბი არიცი თქვენ რომელია? აი ბაბის პატარაობა სოღონდ რა. აი შენსავით მოუსვენარი იყო მარიამ და შენსავით პუტგუნა. ისიც რა. აი თბილისიდან რას გადაიტანდით თქვენთან ქვეშეთში? აი რა გინდა თბილისიდან რო იყოს, რაც თბილისშია რო იყოს თქვენთან? რას წაიღებდი აქედან? ჰა? კუკლას წაიღებდი, კი ბატონო? რომელი კუკლა? თოჯინას აიღებ და მარიამი თბილისიდან შესანიშნავია. აჰა, მაშინ შენ ბექა? მანქანებს. რას? მანქანებს. მანქანებს აიღებდი თბილისიდან, რაც მანქანა, აუ დავისვენებდი ჩვენს და შენ წაისვენებდი ჩვენს, ამოვის უძგავდით. აქ იმდენი საცობებია ყოლნე, რა სამბე. მე ერთი ჩამოვა მე და მეც მათამაში. სიმღერა იცი ორი, რა სიმღერა იცი? იკითხორას ფეხსა უკრავა, კედგორას რაშუა. ადი და გურсам დინარეს დავაყენე პლასუა. ბრავო, მაგარია, რა მაგარი გოგო ხარ. აბა, ახლა მაინტერესებს ცეკვაში ვინაჯობებს? მარიამი თუ ბექა? მე. შენ? ცეკვაში წესე ცეკვაშიც გაჯობებს? ვერა, ხო? აბა, მოდი, შევეჯიბროთ ერთმანეთს, ა? რა სიტყვი? მეც მივიღებ შეჯიბრში მონაწილეობას. მოდი, წინ დადექი, აი აქ მეც მოვალ. აჰა, ნახე, ამხელა, დავა. აბა, ვიცეკო კიდე არა მე? დაგვაგარია, ბაჭა. ბექა, მოდი. ეხა შენი ჯერია, ერთი. აი მეც ვიცეკო. მოდი ვიცეკო მე და შენ მარია. აი მე რა მაგარი გოგო ხარ. ბექა, ჩაგიხდი მოდი, ერთი. ხო შევირდი. მოდი ბექას ვაცეკო, ბექა ვაცეკო მარია, ბექა. მიდი. მიდი. ამისი მარია. არი. ერთი, ერთი. ბექა, ბექა. ვაი, მე კარგი იყო. ბექა ყოჩა, ძალიან კარგი იყო. ძალიან კარგად ისე. მარიამ, შენ ხო საერთო ძალიან მაგრად ისე. უჰ. კარგი, მაშინ ახლა რა მითხარი, იცი? ცეკვა უფრო გიყვარს თუ ჭამა? ცეკვა. ცეკვა? ცეკვა უფრო გიყვარს? ვა. მე ცეკვა. შენ ცეკვა, შენ ვიცი, შენ გენაცვალე, რომ ცეკვა გიყვარს და სიმღერაც გიყვარს, გასაგებია. მაშინ მითხარი შენი საყვარელი ცეკვა რომელია? მითხარი მაინც თუ არ ცეკვა. რომელია? თიულური. რომელი? თიულური. თიულური, რა თქმა უნდა, თიულური, ხო აბა, სხვა არც. სხვა არც მიფიქრია, რომ იქნება. მოდი, ხელი მაინც გადავწიოთ მაშინ, თუ ცეკვის ილეც არ მეუნე. შენ?
მოდი. მოდი, ჯერ მარიამს და მერე მედაშენ. კაი? აბა მოდი. უახჭო. რა მაგარი გოგო ხარ შენ? ოჩა. მოდი ახლა ბექა შენ. აბა ნახო. მოიცადე? ერთი, ორი, სამი, წავიდა. ალა უშოს. მოდი ახლა რამე გაიტერეს, აი საუკეთესო მეგობრები ხართ, ხო? ხო მეგობრები ხართ. ხო შენი საუკეთესო მეგობარია მარიამი და შენი საუკეთესო მეგობარია ბექა, ხო? მაშინ მე მერე ეგ არის მეგობრობა, კარგია, ეგრეც უნდა იყოს. ნახე ახლა, მითხარით აბა, შენ მითხარი მარიამის საყვარელი ფერი თუ იცი? აბა. რა ფერი უყვარს ყველაზე მეტად? რა ფერი მოსწონს მარიამს ყველაზე მეტად? იცი? მარიამ, შენ იცი ბექას რა ფერი მოსწონს ყველაზე მეტად? რომელი? ლურჯი? არა. არა. კარგი. მარიამის საყვარელი სიმღერა რა არის? ჭრელო პეპელა არის? ყოჩა, ძალიან კარგია. და აბა, შენ თუ იცი ბექას საყვარელი სიმღერა რა არის? იგი გადას ფეხზე. ეგ არის? არა. არა უშავ, კარგია. საყვარელი პოლიტიკოსი? ვინა არავი, ხო? არა. ვინმე ტელევიზორში მოგწონს, აი ვისაც უყურებ? არა. მარიამ, შენ? ტელევიზორში ვინმე მოგწონს, ვისაც ვინ? ვინ მოგწონს? ბექა. ბექა, კი? მართალი ხარ. ბექა პრინციპში ახლა ტელევიზორში ჩანს, ვარსკვლავია უკვე და ტელევიზორში ჩანს, შენიერია. კარგი, ახლა მე თქვენ კითხავთ რამოდენიმე სიტყვას, ანუ გეტყვით და მაინტერესებს რა, აი თქვენი აზრით რას ნიშნავს? კაი? აი ჰაბიტუსი. რას ნიშნავს შენი აზრით? აი რა? ჰა? მანქანას ნიშნავს ჰაბიტუსი. შენიერი კი ბატონო, კარგი მოსაზრება. ბექა, შენი აზრით? ჰა? მანქანას. კაი. შემდეგი კი, მაშინ შემდეგი სიტყვა. ნახე, ხა დაუკვირდე. ინოვაცია. მოტოციკლები. კი ბატონო, შენი აზრით? შენ ხო შენ პირდი შენ გადაცემაში? კვადრო. ჰა? კვადრო. კვადროს ნიშნავს ინოვაცი. კი ბატონო, შენიერია. კარგი. პერფორმანსი? აბა? ჩეტრინა. და ბოლო სიტყვა. რას ნიშნავს შმაქსი? აი შმაქსი რა შეიძლება იყოს? მაგაზე თქვენ თუ გიპასუხებთ ბავშვები მართლა, თორე სხვა ვერავინ ვერ გიპასუხებს და რას ნიშნავს შმაქსი? ვარა, სასაცილოა კი, მაგრამ აი რა შეიძლება ნიშნავდეს შმაქსი? აბა? დაბალი მანქანა. დაბალი მანქანა მშვენიერია? რას ნიშნავს ბექა შმაქსი? გაფუჭებული. გაფუჭებული მანქანა, კი ბატონო. დაბალი მანქანა და გაფუჭებული მანქანა. ეხა მე მინდა გაჩვენოთ თქვენ თქვენი ფოტო ყველამ ნახა, ხო? თელმა საქართველოს, აი ეს საყვარლები რო ხართ ძალიან და ძალიან თბილი ფოტო რომ არის და მე მინდა ახლა გაჩვენოთ თქვენ როგორი იქნებით 20 წლის შემდეგ. ხო გაინტერესებთ? გაინტერესებთ? მეც ყველას გვაინტერესებს და აი ახლა ნახოთ როგორი იქნებით 20 წლის შემდეგ. აბა. აბა იქ დაუდეთ გვერდში, აბა. წამოდი, წამოდი. წამოდი, წამოდი აბა. თქვენ იქიდან დაუდეკით. მოდი. მოდი. აი ესე. აი. ა პირიქით, პირიქით. მოდი, ეს დაუდეკი. აი, გადახვიე ხელი. აი ესე. მაგარი. მოგწონთ თქვენი მომავალი? კი? შენ მოგეწონებოდა, მაგრამ გელა ეხა ისეთი რონტია ფეკასტის. დიდი მადლობა. 20 წლის შემდეგ შეგიძლიათ და თქვენ წამოხვიდეთ ჩვენთან ერთად. წამოვიდეთ. დიდი მადლობა. ახლა მინდა მარიამ,
რომ გაიზრდები, ვინ უნდა გამოხვიდე? ექიმი. ექიმი, ვაიმე, ძალიან კარგია. ეს პოლიცია. ეს პოლიციელი? ეგ შეხეში პოლიციელი გინდა რომ გამოხვიდე? მართლა? კიდე? ლეპტოპი. ლეპტოპი უნდა რომ გამოვიდეს? შენიერია. აბა ბეკა ვინ გინდა კიდევ რომ გამოხვიდე? ჰა? ტოჩინოშინი? ტოჩინოშინი, თუ ბატონო. ტოჩინოშინი. ძალიან კარგი არჩევანია. ოჩა, ეხლა კიდევ რა მაინტერესებს? თქვენ როგორც ვიცი, მიიღეთ საჩუქრები, ხო? აი ველოსიპედი, ხო ესე არის? ის სიჩქარეებიანი ველოსიპედი, ხო? შენც, ხო, მარიამ? კიდევ რა გაჩუქეს? მე თოჯინის ჩასასმელი ისით მეყიდეს. იგი თოჯინის ჩასასმელია, და სამხოლმე და ვკატა. აა, მაგარია. კიდე? კიდევ რა გაჩუქეს? შენ რა გაჩუქეს, ბექა? მე ველოსიპედი, კვადრო და ველოსიპედი, კვადროციკლი და ბურჯელი მანქანა. აჰა, შენ მარიამ, ესე იგი ველოსიპედი, თოჯინა, კალიასკა. აჰა. კაბა. აჰა. ნასკები. კიდე სკამი, მაგიდა და ევერეიჯოს. მე როგორც ვიცი, არ ვიცი ახლა ჩიტმა მომიტანა ამბავი, რომ შენ გინდოდა მანქანა, ესეთი რო ჩაჯდები შიგნით და სწრაფად რო ირბენს, ხო ესეა? ხო და შენ გინდოდა ლეპტოპი, ხო? ხო სწორად მომიტანა ჩიტმა ამბავი. ხო და ეხა იცი რა ხდება? ჩვენთან ერთი კარგი ადამიანი მოვიდა და მოიტანა შენთვის ლეპტოპი და შენთვის მანქანა. რა მაგარია, ხო? ხო და ეხა აი მანქანა მოდის მარიამისთვის. ნახე როგორი ლამაზი გაბანტული მარიამ, ნახე. რა მოაქვს მანქანას, რა მოაქვს? რაღაცა, ესე იგი, მე მეტაკება? გავაჩეროთ, ვაიმე, მანქანას რა მოაქვს და ბეკასთვის ლეპტოპი. აი ეშე. ეს მანქანა შენ. აბა. აა? ეს უნდა დავაჭიროთ. რა შეიძლება დააჭირო? არ ვიცი მართვის მოწმობაზე ახლა გავდივარ მარიამ, არ ვიცი როგორ. აი ამას დააჭირე. ციტელს. დააჭირე? წავიდა. ოვა. ეხა უკან აი ასე წავიდეთ, მე ისწავლი ამას, მე დარწმუნებული ვარ. მე წიქი გას ახლა უკან. მე წიქი გას. მოკლედ. მე როგორც ვიცი, შენ გინდოდა ვარდისფერი, ხო, მანქანა. მაგრამ ნახე სამაგეროთ თეთრ ფერს რა აქვს პლუსი? იტაქსავებ, შეგიძლია იტაქსავო, იმიტომ რომ თეთრი ფერი თუ არა გაქვს, ისე ვერ ტაქსავდ. ამიტომ ეს ავაძროთ. ჩემი სტუმრები იყვნენ მარიამი და ბექა, მეგობრებო, ყველასათვის საყვარელი ადამიანები. მარიამი და ბექა.